გამშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსპირველი გაგაცნობთ. დიქტატურის დამყარების პროცესი მიდის საქართველოში, რომელიც არის სამწუხაროდ რუსული პროვინციული ფორმის დიქტატურა. შლეგი ავტოკრატის ხელშია ქვეყანა და შესაბამისად არავინ არაფრისგან არ ვართ დაზღვეული. ივანიშვილის პირადი დაკვეთა გვარამიას დევნის ახალი ეტაპი. აბსურდია, ეხლა დაახლოებით იგივე მეღვინეებს რომ ვკითხოთ, მაგალითად, რატომ დგინდება ღვინოზე ფასი ამის მიხედვით, კატასტროფაა სრული, წარმოუდგენელია. რას ეძებენ გამომძიებლები რუსთავიორში და ინტერმედიაში. ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები. იმ შემთხვევაში თუ იქნება დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი, ნებისმიერი პირის მიმართ შესაძლებელია სისხლისმღერლობის დევნის დაწყება. გვარამია ხელისუფლება. მე ვიცი რომ ერთ-ერთი აქციონერი ედავება კომპანიას რომ მოხდა ფინანსურ საკითხებში მნიშვნელოვანი დარღვევები, რის შედეგადაც მან იზარალა და ვიცი რომ დღეს სასამართლო უნდა დაყოფილიყო გამოკითხვა. და გვარამია ოპოზიცია. ის რომ დღეს ის არ იქნა დაკავებული ჩემს აზრით მოწყვილეს მხოლოდ ერთ რაღაცაზე უბრალოდ არაფერი არ აქვს. რაღაცა პატარა ხელმოსაჭიძის რო ქონდათ მას აუცილებლად დააკავებია. პრაქტიკულად გამოძიება ეხლა ცდილობს რომ ნებისმიერი ფორმით, ნებისმიერი მიზეზით შეუზღუდოს ნიკა გვარამიას თავისუფლება. ივანიშვილს ამოძრავებს შურისძიება ნიკა გვარამიას მიმართ და ივანიშვილს აქ შიში მომავლი. არ მოხდება არ ტარიფების ზრდა, მაგასაც მინდა პირდაპირ გითხრათ. მე ესეთი რწმენა მაქვს შინაგანი, შარშანა ჩემ შინაგანმა რწმენამ აბსოლუტურად გაამაგრა. ეკონომიკის ministris შინაგანი რწმენა, გაუფასურებული ლარი, ინფლაცია და გაძვირებული ცხოვრება. რადიოდა ცოტა წეგვერია და ძალიან ჯიბეს ურწყავს. ეხლა ზატი რა იქნება არ ვიცი. კვირიკაშვილის იუნისეფიდან ბაღდაძის პოლიტიკურ-ეკონომიკურ კრიზისამდე. მთავრობის პასუხისმგებლობის საკითხი უკვე კარგი ხნის დაყენებული უნდა იყოს, უნდა კონდეს პარლამენტს. მის გახსენებით როგორ წავიდა წინა პრემიერ-მინისტრი. მაშინ კვირიკაშვილი როცა გადააყენეს მიზეზად დაასახელეს, რომ რაღაც სიხარებია გაზრდილი და ეკონომიკური მდგომარეობა არ არის კარგი. თუ მართლა ის იყო მიზეზი, მაშინ დღეს იმდენ გაუარესებულია სიტუაცია, რომ მე მგონი კვირიკაშვილი უკან უნდა დავაბრუნოთ საერთოდ. გეგმავს თუ არა ივანიშვილის საშემოდგომო ცვლილებებს. ეს თავრობა არ არის, არც იქნება. ეს არის ერთი ადამიანის ბიზნესა ივანიშვილის კონკრეტული ინტერესების შესრულების მექანიზმი. ამ თემაზე ლაპარაკი არ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში მე მონაწილეობა არ მიმიღია და ვფიქრობ საკმაოდ ენერგიული ხალხი უდგას უწყებებს სათავეში. 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ზურა ბუდაღაშვილის ძმა გიორგი ბუდაღაშვილი დააკავეს. ბუდაღაშვილების განცხადებით პოლიცია მათ ოჯახურ დევნას ახორციელებს. გიორგიმ გამოხატა თავისი წმინდა წყლის ემოცია უმცროსი ძმის დაპატიმრების უკანონო დაპატიმრების გამო და არაპატიეს ეს. ვფიქრობთ რომ კავშირი არის მისი ძმის დაკავებასთან და მის მიერ გამოთქმულ მოსაზრებასთან პოლიტიკური დევნის თაობაზე. პროვინციული რუსული დიქტატურა ბიძინა ივანიშვილის პირადი დაკვეთა და სამმავლო გეგმებისთვის ხელის შეშლა. ასე აფასებს რუსთავიორის ყოფილი გენერალური დირექტორი მის წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებას და დაკავებას არ გამორიცხავს. ნიკა გვარამიას შეფასებით აბსურდულია პროკურატურა მედია ბიზნესის გარჩევას ეწეოდეს. რუსთავიორის ყოფილი გენერალური დირექტორი დარწმუნებულია, რომ მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეების წარმოება ბიძინა ივანიშვილის დაკვეთა. საგამოძიებო უწყებაში გვარამიას წინააღმდეგ ორი განცხადებაა შესული. საუბარია რუსთავიორის 9%-იანი წილის მფლობელის ნინო ნიჟარაძის ადვოკატისა და ტელეკომპანიის ამჟამინდელი დირექტორის პაატას ალიას განცხადებებზე. უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება და დიდი ოდენობით თანხების მითვისების ბრალდებით გენერალურმა პროკურატურამ გამოძიება გუშინ დაიწყო. გუშინვე რუსთავიორის კონტრაქტორი კომპანიებიდან გამოძიებამ დოკუმენტაცია ამოიღო. დღეს კი რამდენიმე საათიანი საგამოძიებო მოქმედებების დასრულების შემდეგ გამომძიებლებმა ინტერმედია პლუსიდან ასევე დოკუმენტაცია და სეიფი წაიღეს. უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, დიდი ოდენობით თანხების მითვისება, სამსახურეობრივი ქონების თვალთმაქცური გარიგებით გადამალვა თუ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური დაკვეთა. ამ შეკითხვას დღეს საქალაქო სასამართლოში მისულმა ნიკა გვარამიამ თავად უპასუხა. ტელეკომპანია რუსთავიორის ყოფილმა დირექტორმა თქვა, რომ მის წინააღმდეგ დაწყებული პროკურატურის გამოძიება არარსებულ ფაქტებს ეყრდნობა, რადგან მას დანაშაული არ ჩაუდენია.
მე ვიცი რომ დანაშაული არ ჩამიდენია. არის ბიძინა ივანიშვილის პირადი დაკვეთა, საქართველოში არის ოლიგარქია, ეს საკითხი უკვე გარკვეული და გაცნობიერებული არა მარტო ჩვენს მიერ, არამედ მე შევაჭრება რჩება რომ ჩვენი უცხოელი პარტნიორების მიერაც. ეს ემსახურება იმას რომ პირველი მე ვერ გავაკეთო ახალი ტელევიზია, მაგრამ მაინც გავაკეთებ და მეორე რომ გააკეთონ რუსთავი 2, რასაც გააკეთებენ აუცილებლად და დაამბრალონ მე. ნინო ნიჟარაძის ადვოკატი ხო იცით ვინც არის? არა, გასაგებია. შევარდნაძის დროს იყო შევარდნაძის დროს ეწეოდა საადვოკატო პროსტიტუციას, ნაციონალური მოძრაობის დროს ეწეოდა საადვოკატო პროსტიტუციას. რა დააშავა ნიკა გვარამია ამის გასარკვევად სახელმწიფო ბრალდებას რუსთავი 2-ის 9%-იანი წილის მფლობელმა ნინო ნიჟარაძემ მიმართა, რომლის განცხადების საფუძველზე ჩალვა თადუმაძის უწყებამ გამოძიება დაიწყო და გამოკითხვაზე დაიბარა გვარამია, რომელმაც კითხვებზე პასუხების გაცემა მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით არჩია. რუსთავი 2-ის ყოფილი გენერალური დირექტორი გვეუბნება, რომ შეკითხვები, რომელსაც მას 3 საათის განმავლობაში უსვამდნენ, ძირითადად მას არ ეხებოდა. რუსთავი 2-ის უკვე ყოფილი იურისტი და ახლა გვარამიას ადვოკატი დიტო საძაგლიშვილიც ამბობს, რომ პროკურორების შეკითხვების ადრესატი თავად უფრო იყო, ვიდრე ნიკა გვარამია. აბსურდია, ეხლა დაახლოებით იგივეა მეღვინეებს რომ ვკითხოთ, მაგალითად, რატომ დგინდება ღვინოზე ფასი ამის მიხედვით, რომ ეგრეა და მიღებულია ამ ბიზნესში და იმიტომ. დამკვიდრებული სავაჭრო წესების განხილვა მიმდინარეობს სისხლის სამართლებრივი წესით, კატასტროფაა სულ. რა ფული მოვიპარე შეადარონ ჩემს კონკურენტ იმედს, რამდენი ქონდა შემოსავალი, ეს არის მთავარი კრიტერიუმი, ხო? 2 თანაბზომადი კომპანია ვარ საქართველოში. ხიბარ ხალვაში რო იყო 60-ხიან ნახევარ კი არა და ნაქირავე ბუტკაში 10 კამერით და დღეს აქვს 50 მილიონის ქონება დაუბრუნა საქართველოს და სტრასბურგის სასამართლომ ორივემ სამარცხინო გადაწყვეტილებებით. ეხლა მიაკითხავენ იმ ქონების შემსხველები და ეტყვიან რომ დაბრუნდი გენაცვალე შენ 60-ხიან ნახირავე პოპში და დაგვიბრუნე ჩვენი ქონება. შეკითხვები რომლის სწორი ადრესატი ფიზიკურად არ იყო ნიკა გვარამია, იმიტომ რომ ეხლა 5 წლის წინ ხელმოწერილ ხელშეკრულებაში რომელ პუნქტში რა წერია, ბუნებრივია რომ ზეპირად მას არ ემახსოვრება. მე რო ვიჯექი მეც გამიშთა შეგრძნება რომ უფრო სწორი ადრესატი მე ხო არ ვიყავი იმ კითხვების, იმიტომ რომ იმ პერიოდში რუსთავი 2-ის იურისტი ვიყავი რაღაც ნაწილში და მე უფრო მქონდა ინფორმაცია, უბრალოდ ვერ ვამბობდი, იმიტომ რომ მე არ ვიყავი მოწმე, ხო, მე ვიყავი ამ შემთხვევაში ადვოკატი. ეს საერთოდ არ არის სამართლებრივი პროცესი, ეს არის პოლიტიკური პროცესი. რა იკითხეს პროკურორებმა, რა მტკიცებულებები აქვს გამოძიებას, დაიკითხება თუ არა ხელმეორედ გვარამია და არსებობს თუ არა მისი დაკავების საფუძველი. ეს ის კითხვებია, რომელსაც შალვა თადუმაძის უწყებამ არ უპასუხა. რა კითხვები დაუსვით, რა პასუხები გაქვთ, რამდენად იყო ამომწურავი, რამდენად არ იყო ამომწურავი, ამასთან დაკავშირებით კომენტარს გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ვერ გავაკეთე. სავარაუდოდ პროკურატურა ახლა მტკიცებულებების ძიების პროცესშია, რადგან უკვე მეორე დღეა. გამომძიებლები რუსთავი 2-ის კონტრაქტორ კომპანია ინტერმედიაში საგამოძიებო მოქმედებებს ატარებენ. ჯერ კომპანიის სათა ოფისში, დღეს კი რუსთავი 2-ის შენობაში, სადაც ინტერმედიას წარმომადგენლები მუშაობენ, პროკურატურის გამომძიებლები რამდენიმე საათის განმავლობაში აღნიშნული კომპანიის დოკუმენტაციას სწავლობდნენ. ინტერმედია კი ძირითადად სარეკლამო დროის გაყიდვით არის დაკავებული. მოგახსენებთ, სამოწყალო კომპანია რუსთავი 2-ის შენობაში არის ოთახი, რომელიც იჯარით არის გაცემული შპს ინტერმედია პლუსში, როგორც მოგახსენებთ, გუშინ ჩვენ ჩავატარეთ საგამოძიებო მოქმედებები აღნიშნული კომპანიის საქმიანობასთან დაკავშირებით, მოხდა გარკვეული ინფორმაციის და დოკუმენტების ამოღება და იმავე საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩატარდა დღევანდელი საგამოძიებო მოქმედებებიც, რომლის ფარგლებშიც აღნიშნული ოთახიდან ამოღებული იქნა შპს ინტერმედია პლუსის საქმიანობასთან დაკავშირებული დოკუმენტები. ალოგიკური და უსაბუთებელი და კომპანიის ინტერესების საწინააღმდეგო ხელშეკრულებები. ეს არის ფაქტები, რომელიც რუსთავი 2-ის ახალმა გენერალურმა დირექტორმა შეისწავლა, რომელიც პროკურატურას მიაწოდა და რომლითაც დღეს მისსავე ტელევიზიაში გამომძიებლების შესვლა განმარტა. პროკურატურის ყურადღების მიპყრობას აქვს რამდენიმე საფუძველი. პირველ რიგში ის, როდესაც მე მოვედი ამ კომპანიაში, პირველივე დღიდან ვაკეთებდი განცხადებას, რომ მდგომარეობა ფინანსური არის ძალიან რთული. ამ ხნის განმავლობაში შევისწავლე გარკვეული დოკუმენტები და არის აბსოლუტურად ალოგიკური და უსაბუთებელი კომპანიის ინტერესების საწინააღმდეგო. ამდენი წლის განმავლობაში ერთი ფურცელი არ არსებობს, ერთი დოკუმენტი არ არსებობს, რომელიც დაადასტურებდა, რომ იმ ყადაღის გამო, რაზეც საუბრობს ნიკა გვარამია, რაიმე ზიანი მიადგა კომპანიას. სანამ საქართველოს პროკურატურა არ კვევს, რა დანაშაული ჩაიდინა ნიკა გვარამიამ, თავად რუსთავი 2-ის ყოფილი გენერალური დირექტორი ახალ სამართლებრივ ბრძოლას იწყებს. მიზეზი ხალვაშის მიერ დარღვეული ის კონტრაქტია,
რომლითაც გვარამია თანამდებობიდან გათავისუფლდა და კომპენსაციის სახით მას $5 მილიონი ეკუთვნის. გვარამია ამბობს, რომ კიბერხალვაშის წინააღმდეგ დავას ქართულ სასამართლოს არ ანდობს და საქმე ლონდონის სასამართლოში განიხილება. არ დაგავიწყეთ, რომ მეც მაქვს ჩემი პრეტენზიები რუსთავიორის მიმართ, თუმცა ის არ განიხილება საქართველოს სასამართლო სისტემაში, განიხილება ლონდონის მე მაქვს კონტრაქტი მათთან, რომლის დარღვევისთვის $5 მილიონი მეკუთვნის და ეს კონტრაქტი დარღვეულია. და $5 მილიონი მეკუთვნის. რა შედეგს დადებს პროკურატურის მიერ დაწყებული გამოძიება და დააკავებენ თუ არა რუსთავიორიდან გათავისუფლებულ ყოფილ გენერალურ დირექტორს ეს ჯერჯერობით უცნობია. ცნობილია მოლოდინები, რომელიც თავად ნიკა გვარამიას აქვს. დააკავება საუბრობთ. კი. დააკავებენ ანუ ნიკა გვარამიას. მე ველოდები და დააკავებენ თუ არა ნახავ. პოლიტიკური დიქტატურა მყარდება ქართული ოცნება ოპონენტებს პროკურატურის მეშვეობით ელაპარაკება. ასეთია ოპოზიციის შეფასება დაწყებულ გამოძიებასთან დაკავშირებით. მმართველი გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ ეს პირდაპირ პოლიტიკური დევნა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც მთელი 7 წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ფიგურა იყო საქართველოში და ასევე პროკურატურის გააქტიურება ახალი ტელევიზიის შექმნას უკავშირდება. ნიკა გვარამიას წინააღმდეგ მიმდინარე პროცესებსა და მოვლენებს მეტი ექსპერტები ეხმაურებიან და ამბობენ, რომ ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს ხან ციხეში სვამენ, ხან შინა პატიმრობას უსჯიან, ან პატიმრობით ემუქრებიან. მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ საფუძვლიანია ჭვი, რომ ნიკა გვარამიას გამოკითხვაზე დაბარება და საქმის აღძვრა ახალი ტელევიზიის შექმნას უკავშირდებოდეს. დაწყებული გამოძიება, რომ აბსურდული ამას ფიქრობენ რუსთავიორის თანამშრომლებიც. ჟურნალისტების თქმით, ნიკა გვარამიას მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა ბიძინა ივანიშვილის პირადი დაკვეთა. ტელეკომპანიის თანამშრომლები ამბობენ, რომ პროცესები ახალი ტელევიზიის შექმნასთან დაკავშირებით პირდაპირ კავშირშია. თვლის თუ არა ქართული ოცნება, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. ნიკა გვარამიაზე დასმულ კითხვას პრეზიდენტი არ პასუხობს, პრემიერი რუსთავიორის ყოფილ გენერალურ დირექტორს ანტიდასალურ რიტორიკაში და რუსულ ნარატივში ადანაშაულებს. მმართველი გუნდის სხვა წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ როცა პირი გამოკითხვაზეა დაბარებული, ვალდებულია გამოძიების კითხვებს უპასუხოს. წმინდა წყლის პოლიტიკური დევნა. ასეთი იყო დღეს საქალაქო სასამართლოს ეზოში ყოფილი გენერალური დირექტორის მხარდასაჭერად მისული რუსთავიორის თანამშრომლების პოზიცია. ჟურნალისტები ფიქრობენ, რომ ნიკა გვარამიას ბიძინა ივანიშვილი ებრძვის, რომელიც მის გასანეიტრალებლად ყველაფერს იზამს. წმინდა წყლის პოლიტიკური დევნა ჩვეულებრივად დაელოდა ბიძინა ივანიშვილი კონკრეტულად სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, კონკრეტულად იმას, რომ ნიკა აღარ ყოფილიყო მედია მენეჯერი, აღარ ქონდა ეს სტატუსი. მე კიდევ დაინახა ახალი ტელევიზიის შესახებ განაცხადი და უკვე გადაწყვიტა, რომ იყო საბოლოო მომენტი, როცა მოქმედებაზე უნდა გადასულიყო. თუ ბოლო დღეების მოვლენებს დავაკვირდებით, კარგს არაფერს არ უნდა ველოდეთ. დაპატიმრებული პოლიტიკური ლიდერები, რომლებსაც სამაჯური ხელზე შეაბეს და შინაპატიმრობაში ყავთ, შემდეგი ნაბიჯი მე მგონი ყველა ვხედავთ, რაც უნდა იყოს ივანიშვილის ჩანაფიქრება. ეს არის რა თქმა უნდა პოლიტიკური სარჩულის მატარებელი, სხვათა შორის მოსამართლე, რომელთანაც თანდასწრებით ახლა პროკურატურა აკეთებს დაკითხვას, არის ის ადამიანი, რომელმაც ბეჟან ლორდ-კიფანიძე, მაჩალიკაშვილი და კიდევ 2-19-დან სრულიად უკანონოდ დატოვა წინასწარ პატიმრობაში. ბიძინა ივანიშვილი, რომ ნიკა გვარამიას პირადი მტერია, ამაში ოპოზიცია დარწმუნებულია. მათი თქმით, გვარამიას გამოკითხვაც ყოფილი პრემიერის პოლიტიკური შურისძიების ნაწილია, რაც არ არის გამორიცხული რუსთავიორის ყოფილი გენერალური დირექტორის დაკავებით დასრულდეს. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ მთავარი მიზეზი, რის გამოც გამოძიება დაიწყო, გვარამიას მიერ დაანონსებული ახალი ტელევიზიის შექმნა. ეს არის პირდაპირი პოლიტიკური ანგარიშსწორება ნიკა გვარამიაზე, რომელსაც კიდევ ერთხელ გავამეორებ, გეგმაში ჰქონდა ახალი ტელევიზიის გაკეთება. ის რომ ივანიშვილის ხელისუფლება დღეს არ მნიშვნელოვნად შერყეული, ამაში დიდი წვლილი აქვს ნიკა გვარამიას. რა თქმა უნდა, ივანიშვილის ამოძრავებს შურისძიება ნიკა გვარამიას მიმართ და ივანიშვილს აქვს შიში მომავლის, როგორც კი დაიწყო საუბარი იმაზე, რომ შეიძლება რუსთავიური კი გადაეცა ხალხს, მაგრამ ალტერნატიული პლატფორმა გაჩნდეს, ამას ეგრევე მოყვა ივანიშვილის მხრიდან რეაგირება. ბიძინა ივანიშვილი მე არ გამოვიწყებ, უცხოელადაც შეიძლება მას ასეთი ილუზია აქვს, რომ ქვეყანაში საქმე კარგად არის და აი გვარამია თავის რუსთავიორი და ნაციონალური მოძრაობა უმგურებს ხალხს twins. ეხლა მათ ისინი თავის თავს არ წმუნებენ ამ სისულელეში, რომ აი ეს ასია, სინამდვილეში პრობლემები კი არა აქვს ხალხს, მაგრამ აი ესენი აფუჭებენ ყველაფერს ნაციონალური მოძრაობა და აქედან გამომდინარე მისთვის პოლიტიკური ოპონენტის დადუმება, გაჩუმება, რაღაც პირის ამოკერვა და საერთოდ ეს სისხლის სამართლის
წესით მისი მოცილება ეს ბიძინა ივანიშვილის ჩვეული სტილია. შეიძლება ყველა დაიჭიროს, ის ცდილობს მოასუფთავოს ველი და მოახინოს ძალაუფლების სრული უზურპაცია და ალბათ მალე არჩევნებსაც გააუქმებს ამ ქვეყანაში. ამ ვითარებაში ხრჩება ერთი გამოსავალი ბრძოლა და მხოლოდ ბრძოლა. მე ველი ყველანაირ შედეგს ის შეიძლება დააპატიმრო, ისე როგორც ირაკლი ოქროშვილი დააპატიმრებს უსაგნოდ, ისე როგორც მელია გამოკეტეს სახში, ისე როგორც ებზვიან ანაკლის პროექტს, ტივისი ფონდს და ასე შემდეგ. ტოტალური კონტროლი მყარდება ქვეყანაში. ყველა ვისაც აქვს განსხვავებული აზრი, აქვს რაიმე შესაძლებლობა საზოგადოებას მიაწოდოს განსხვავებული პოზიცია, ყველას მიმართ არის დევნა დაწყებული. სამართლებრივი თუ პოლიტიკური პროცესი. ეს არის კითხვა, რომელიც ჩალვა თადუმაძის უწყების მიერ დაწყებულმა გამოძიებამ მესამე სექტორს გაუჩინა. ანალიტიკოსების ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ ქვეყანაში რუსული პროვინციული დიქტატურის დამყარება დაიწყო. მეორე ნაწილი კი ფაქტს პირდაპირ რუსთავი ორის დისკრედიტაციას უკავშირებს და ამბობს, რომ ამის მიზეზი ქვეყნის სათავეში მყოფი ავტოკრატიაა. ეს არის პირდაპირ პირადი ანგარიშწორება ივანიშვილის ნიკა გვარამიას მიმართ, რომ მან ამდენ უშალა ნერვები და ეძახა ცუდი სიტყვები და პირდაპირ თავის დაზღვევა მისი ჭკუით იმისათვის, რომ გვარამიამ არ გახსნას ახალი ტელევიზია. ეს არის აბსურდული თემა, შლეგი ავტოკრატის ხელშია ქვეყანა. აუცილებელია გამოძიების პროცესის ისე წარმართვა, რომ შემდეგში არავის არ დარჩეს იმის შესაძლებლობა, რომ თქვას შეიძლება ეს პოლიტიკურად მოტივირებული საქმე იყოს და არა სამართლებრივი. დაიწყო მელიათი, მე მიყვა პიტიბისის დამფუძნებელი, მე ოქროშვილი გვარამია. შესაბამისად, დიქტატურის დამყარების პროცესი მიდის საქართველოში, რომელიც არის სამწუხაროდ რუსული პროვინციული ფორმის დიქტატურა. ამ ყველაფერი ჯდება, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ოპონენტების დევნა. ოპოზიციურად განწყობილ ფიგურებს ან ციხეში სვამენ, ან უსჯიან რაღაც შიდა პატიმრობას, ან ემუქრებიან პატიმრობით. ასე რომ ამ კონტექსტში ბუნებრივია, რომ ნიკა გვარამიას დაბარება პროკურატურაში ბადებს სერიოზულ ეჭვებს. შეიძლება უკავშირდებოდეს ახალი ტელევიზიის შექმნის გეგმას, შეიძლება რაღაც სხვა რამეს უკავშირდებოდეს, თუნდაც არსებული რუსთავი ორის დისკრედიტაციას. ნიკა გვარამიას იგრულ განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით რუსეთი როგორც ოკუპანტი ქვეყანა დღეს პრემიერ-მინისტრმაც ახსენა. ოღონდ სხვა დანიშნულებით. მამუკა ბახტაძემ ჩათვალა, რომ გვარამიას ზოგიერთი განცხადების შინაარსი ოკუპანტი ქვეყნის ნარატივია. პრემიერი გვარწმუნებს, რომ ხელისუფლების მთავარი მონაპოვარი მედია პლურალიზმია. უფრო მოგრძალებული იყო შეფასებაში პარლამენტის ვიცე-სპიკერი, რომელმაც თქვა, რომ ეს ყველაფერი გამოძიების საქმეა და მისი დაკავშირება ბიძინა ივანიშვილთან არასწორია. ჩვენთვის ნებისმიერი ადამიანი, რომელიც არის მით უმეტეს ქართულ პოლიტიკაში ჩართული, რომელიც აკეთებს ყველაფერს იმისთვის, მათ შორის თავისი განცხადებებით ამყარებს, რომ ევროპული ინსტიტუტები, რომელიც იღებენ გადაწყვეტილებებს, თურმე არიან სუბიექტურები და მოსყიდულები. ჩემთვის ნებისმიერი ასეთი ადამიანის მსგავსი სიტყვები ითარგმნება ოკუპანტი ქვეყნის ნარატივად. ქართული ოცნების ყველაზე დიდი მონაპოვარი გახლავთ მედია პლურალიზმი და ჩვენ ამ მედია პლურალიზმის ყველანაირად ხელი უნდა შევუწყოთ. ლაპარაკი ათეულობით მილიონი ლარის შესაძლო არამართებულ გამოყენებაზე, გადაცდომებზე. ამ საკითხებზე საუბარი არავის აღარ უნდა და ყველა მიიჩნია, რომ თუკი ბიძინა ივანიშვილს დააბრალებენ და მისგან გაიშვენონ ხელს, ეს რაღაცნაირად მან შეღავაც მისცემს, რაც არა თუ არასწორია, არამედ საზოგადოებისათვის გარკვეულწილად გამაღიზიანებელიც. ეს კი სალომე ზურაბიშვილის არ პასუხი იყო ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე, რომლის წინააღმდეგაც გამოძიება პროკურატურამ სტრასბურგის გადაწყვეტილებიდან 2 დღის შემდეგ დაიწყო. ფორმულა კრეატივის და რუსთავი ორის რამდენიმე წლიანი თანამშრომლობა დასრულდა, რაც დღეს რუსთავი ორში პროკურატურა შევიდა. მიშა მშულდაძე ტელეკომპანიის გენერალური დირექტორისგან მომავალ მუქარაზე საუბრობს. ინტერმედია რუსთავი ორის კონტრაქტორი კომპანია და რეკლამას ხედის ოთახში, სადაც საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა. ჩემი ცოლის დაქალების არაერთი სერია გადაღებული, ამიტომ მიშა მშულდაძემ ჭხრეკა იმ შეხვედრას დაუკავშირა, რომელიც რამდენიმე დღის წინ პაატა სალიას ოთახში გაიმართა და როგორც ამბობს, უთხრეს, რომ სერიალი რუსთავი ორზე დაეტოვებინა. და სამედიცინო ტექნიკას ეს დეპარტამენტები გვექნება რა გადაღებებს მალე დავიწყებთ. ჩვენ ხედავთ ასე, ჩვენ დავაანონსეთ ახალი ტელევიზიის შექმნა და იმ წამსვე გააქტიურდა
პროკურატურაც ამ პირდაპირ ეგრევე რა, პროკურატურა შემოვიდა რაღაც საქმეზე, რომელიც იყო მანამდე აღძრული, შეგვაჯანჯღარეს ვითომ და გვაშინებენ. ვითომ რაღაც ის არის. ამ დროს პირიქით მუშაობს ეს ყველაფერი ჩვენზე ყოველ შემთხვევაში. ამ სამართლებრივ პროცესს უკან ბუნებრივია ჩვენ ხედავთ პოლიტიკურ მოტივებს, იმიტომ რომ თავიდანვე და მუდმივად სულ ხედავდით პოლიტიკურ მოტივებს ყველა საქმესთან, რაც მედიას უკავშირდება ხოლმე. მამუკა ბაღდაძის მთავრობის ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისი გრძნობს თუ არა ხელისუფლება ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ და პოლიტიკურ ვითარებაზე პასუხისმგებლობას და საჭიროა თუ არა სამთავრობო ცვლილებები. ხელისუფლების ოპონენტები პარალელს ყოფილ პრემიერზე ავლებენ და სვამენ კითხვას, რატომ არ იცვლება სახელმწიფო გუნდი, როცა გიორგი კვირიკაშვილი გაზრდილი სიღარიბის და იუნისეფის კვლევის გამო გადააყენეს. ყოფილი პრემიერის დროს დოლარის ფასი 2 ლარი და 45 თეთრი იყო, დღეს ეროვნული ვალუტა 3 ლარამდე გაიზარდა. ფინანსისტები ეკონომიკური გუნდის უნიათობაზე მიუთითებენ და მთავრობის გადადგომის საჭიროებას ხედავენ, თუმცა ოცნებაში ცვლილებებს გამორიცხავენ. ნახოთ ვის რა მოლოდინი აქვს და იქნება თუ არა მთავრობის გადადგომა კრიზისიდან გამოსავალი. გაუფასურებული ეროვნული ვალუტა, შემცირებული პირდაპირი ინვესტიციები, 20 ივნისის მოვლენები, დაკავებული ოპოზიციონერი ლიდერები და დიდი მღელვარება მედია ბაზარზე. ასეთია მამუკა ბაღდაძის მთავრობის მიერ ეკონომიკური თუ პოლიტიკური პროცესების მართვის ბოლო დროის შედეგები. ინარჩუნებს თუ არა ქართული ოცნება მართვის ბერკეტებს და რა ვითარებაშია სახელმწიფო გუნდი. მმართველი პარტიის ოპოზიციაში სამთავრობო ცვლილებების აუცილებლობაზე საუბრობენ, რადგან ამბობენ, რომ პასუხისმგებლიანი ხელისუფლების ნაბიჯები გააზრებული კომპეტენტური და ეფექტური იქნებოდა. ოპოზიციურ პარტიებში ფიქრობენ, რომ ახლა ქართული ოცნება კრიზისული ვითარების გამო ხელისუფლებაში ყოფნის უკანასკნელ ფაზაშია. თუმცა მათივე შეფასებით კრიზისზე პასუხისმგებელი არა მამუკა ბაღდაძეა, არამედ მმართველი პარტიის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც პასუხისმგებლობის გააზრების და მინისტრთა კაბინეტის ცვლილების მიუხედავად 2020 წელს წასვლა მაინც მოუწევს. ის რომ ეს თავრობა არის ივანიშვილის მიერ დაკომპლექტებული, ამაში ახლა მე მგონი ორი აზრი არ არსებობს და არ არსებობს ადამიანი საქართველოში, რომელიც ზუსტად არ იყოს დარწმუნებული იმაში, რომ ყოველი მინისტრის მოადგილე არის მასთან შეთანხმებული და ყოველი გაუფასურება, ლანის გაუფასურების ყოველი ეტაპი არის კონკრეტულად მისი დამსახურება. თავრობა უნდა გადადგეს. ცხადია, ამდენად გადააყენებს თავრობას ივანიშვილი, ამის პროგნოზირება ჩემი აზრით შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს ადამიანი განსაკუთრებით ეხლა ამ ბოლო ფაზაში, მისი ხელი ჩემი აზრით, მყარად ჩამოყალიბებული აზრით, მისი ხელისუფლებაში ყოფნის ბოლო ფაზაში ნაკლებად ადეკვატურია. საქართველოს არ ყავს ამ მიმართულებით არანაირი არც ეკონომიკის მინისტრი, არც ფინანსთა მინისტრი, არც პრემიერ-მინისტრი. ყველა ეს ადამიანი არის პირობითი და ნომინალური. ბიძინა ივანიშვილი ყოველთვის მოიგონებს მიზეს, რომ გააგდოს მორიგი პრემიერ-მინისტრი და თქვას, რომ აი ლარი 2.45-ზე რო ავიდა, 3-ზე რო ავიდა, არის კვირიკაშვილის, არის ბაღდაძის ბრალი, მაგრამ სინამდვილეში ეს ადამიანები ჩემი აზრით არაფერ შუაში არ არიან. დღეს ადამიანებს წამლების და საკობის ყიდვა უჭირს. ეს არის პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის ბრალი, მაგრამ საბოლოოდ უნდა შევცვალოთ ივანიშვილს, უნდა შევცვალოთ არჩევნებს. ამ ფონზე, როდესაც არის არასტაბილური გარემო, იმისთვის რომ მეტნაკლებად პროგნოზირებადი გახდეს და ხო იცით, მაინც ახალი ცოცხლის პრინციპი ხარ, რადგან არც ის იქნება ძალიან დიდი გამოსავალი, მაგრამ რა თქმა უნდა ნდობა გაიზრდება, უფრო მეტი იქნება ნდობა ახალი მთავრობის მიმართ, იმიტომ რომ არ ეცოდინება და შეიძლება ივარგოს ახალმა პრემიერმა 2020 წლის არჩევნებამდე. რა თქმა უნდა, ეს დაასტაბილურებს ეკონომიკურ პროგნოზს და ადამიანი იქნება უფრო გაცილებით მშვიდად. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერს სამთავრობო ცვლილებების მოლოდინი არ აქვს, რადგან ფიქრობს, რომ სახელმწიფო გუნდში გადაადგილება არა ხელისუფლების მიერ პასუხისმგებლობის გააზრების, არამედ პოლიტიკური ტაქტიკის გამო ხდება. დავით ზურაბიშვილი მიიჩნევს, რომ გადაწყვეტილების მიმღები ბიძინა ივანიშვილი ცვლილებებს იმის მიხედვით გეგმავს, თუ რა არის მისთვის უფრო მეტად მომგებიანი და რა შეუნარჩუნებს მას ძალაუფლებას. ასეთ შემთხვევაში კი ზურაბიშვილის თქმით რეალური ცვლილება მოსალოდნელი არ არის. ეს თავრობა არ არის, არც იქნება. ეს არის ერთი ადამიანის, ბიძინა ივანიშვილის კონკრეტული ინტერესების შესრულების მექანიზმი. ამიტომ გინდა ერთი პრემიერ-მინისტრი მოგიყვანია, გინდა მეორე, თუ ის არ არის დამოუკიდებელი ფიგურა, თუ ის ლიდერი არ არის, თუ იმას პოლიტიკური ხედვები არ აქვს და იმას ფიქრობს, არ იქა ბატონ ბიძინას რა სიამოვნება და რა არის სიამოვნებაო, არ ივარგებს არც ერთი. ამიტომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვის გაუშვებენ, ვის მოიყვანეს. სხვანაირი აქ არ მოვა. აქ ხო რეალურად იმის გამო კი არ ხდება, რომ პასუხისმგებლობა ხალხის წინაშე პოლიტიკურად მომგებიანად და როგორც ჩადოს ივანიშვილი, გააკეთეს
თუ ყოფილ პრემიერ გიორგი კვირიკაშვილს ოფიციალური ვერსიით თანამდებობა UNICEF-ის კვლევის და სიღარიბის გაზრდის გამო დაატოვებინეს, რა უნარჩუნებს თანამდებობას მამუკა ბახტაძეს, რომლის მმართველობის პირობებში დოლარის ფასი თითქმის 50 თეთრით გაიზარდა. მაშინ როცა კვირიკაშვილი მთავრობის მართვას ჩამოშორდა, 1 დოლარი 2 ლარი და 45 თეთრი ღირდა. ბახტაძის პრემიერობის პირობებში კი დოლარის ფასმა ისტორიული რეკორდი მოხსნა. ეკონომისტები მამუკა ბახტაძის ნომინალურ ფიგურაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ მთავრობის მეთაური გადაწყვეტილებებში დამოუკიდებელი არ არის. გიგა ბედინაიშვილის თქმით, თუ კი მამუკა ბახტაძეს ბიძინა ივანიშვილის სხვა პირით ჩაანაცვლებს, პრობლემა არ მოგვარდება, რადგან ერთპიროვნული მმართველობა ისევ იარსებებს. მაშინ კვირიკაშვილი როცა გადააყენეს, მიზეზად დაასახელეს, რომ რაღაც სიღარიბეა გაზრდილი და ეკონომიკური მდგომარეობა არ არის კარგი. თუ მართლა ეს იყო მიზეზი, მაშინ დღეს იმდენად გაუარესებულია სიტუაცია, რომ მე მგონი კვირიკაშვილი უკან უნდა დავაბრუნოთ საერთოდ ყველაფერს გათვალისწინებით, მაგრამ რა თქმა უნდა არც კვირიკაშვილს არ დააბრუნებს ივანიშვილი. ცვლილებებს არ გამოვრიცხავ, მაგრამ ამ ცვლილებებმა რამე გარდატეხა შეიტანოს ეკონომიკურ სიტუაციაში, ამას არ ველოდები. არც პრემიერ-მინისტრს, არც მინისტრებს სინამდვილეში ძალაუფლება არ აქვთ. არც პარლამენტის დეპუტატებს უმრავლესობიდანაც კი მათაც არ აქვს ძალაუფლება. ძალაუფლება აქვს ივანიშვილს, რომელიც აი ამ მოდელში ყოველთვის გვექნება ეს შედეგი. თინა ხიდაშელს შემოდგომაზე სამთავრობო ცვლილებების მოლოდინი აქვს, თუმცა რეალური ცვლილებების არა. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ამბობს, რომ ეს იქნება ბიძინა ივანიშვილის მცდელობა, რომ საზოგადოებასა და პოლიტიკურ სპექტრში მოძრაობის განცდა შექმნას. მისივე შეფასებით რეალური ცვლილება მხოლოდ მაშინ დაიწყება, როცა მართვის ბერკეტი არ ექნება პირს, რომელიც ყველაფერს მართავს. ველოდები სამთავრობო ცვლილებებს ალბათ იქნება ეს რაღაც ჭირდება დღეს ბიძინა ივანიშვილს მოძრაობის ჩვენება, იმიტომ რომ აბსოლუტურ მოძრაობაში ვართ და ასე დიდხანს რომ ვერ გაგრძელდება, ის ალბათ ყველაზე კარგად ხდება. ამიტომ დიახ, მეც ველოდები რომ ცვლილებები იქნება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, გვარები და სახელების გამოცვლით სამწუხაროდ არ მაქვს მოლოდინი, რომ რეალურად პოლიტიკური ცვლილება იქნება. სახელმწიფო გუნდში კი აცხადებენ, რომ სამთავრობო ცვლილებებზე საუბარი არ ყოფილა. ამბობენ, რომ მთავარი რამაც ქვეყანაში კრიზისი შექმნა ოპოზიციის რევოლუციური გეგმის შედეგია და არა მართველი გუნდის საქმიანობის. გიავოლსკი გვეუბნება, რომ მინისტრთა კაბინეტს ენერგიული და შრომის მოყვარე ადამიანები წარმოადგენენ. მათ შორის გამოყოფს ინფრასტრუქტურის მინისტრს. მედიაში კი ვრცელდება ინფორმაცია, რომ სწორედ მაია ცკიტიშვილია ის, ვინც ცვლილებების შემთხვევაში პრემიერობის ყველაზე რეალური კანდიდატია. ამ თემაზე ლაპარაკი არ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში მე მონაწილეობა არ მიმიღია და ვფიქრობ, საკმაოდ ენერგიული ხალხი უდგას უწყებებს სათავეში, თანაც ახალი ძალით მოსულები და ახალი შეხედულებებით. ეხლა ხანს იყო ინფრასტრუქტურის მინისტრის პრეზენტაცია, გვაქვს ძალიან დამაიმედებელი ციფრები, მასშტაბი შენების მასშტაბი პროექტების რეალიზაციის არის საკმაოდ დიდი. დანარჩენს გადაწყვეტს მომავალი, მე ვფიქრობ, ეფექტურია. ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, ახალი ხელმძღვანელობის მუშაობა, ინფრასტრუქტურის სამინისტროსი და ჩვენ ისევე როგორც მოსახლეობა, მათზე ძალიან დიდ იმედს ვამყარებთ. გიავოლსკი არადასტურებს, თუმცა სამთავრობო ცვლილებებზე საუბარი მართულ გუნდში დაწყებულია. გავრცელებული ინფორმაციით მამუკა ბახტაძის შემცვლელად ინფრასტრუქტურის მინისტრის გარდა ამერიკაში საქართველოს ელჩს დავით ბაქრაძეს განიხილავენ. ცვლილებები სავარაუდოდ სექტემბრიდან დაიწყება. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მთავარი ვინც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ბიძინა ივანიშვილია. 1 და 65-დან 2 და 88-მდე როგორ იყო ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ლარის გაუფასურების ქრონიკა. ბიძინა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი, გიორგი კვირიკაშვილი და მამუკა ბახტაძე. 2012 წელს 1 ამერიკული დოლარი 1 ლარი და 65 თეთრი ღირდა. ლარის ვარდნა 2013 წლიდან იწყება, როდესაც მთავრობის მეთაური ბიძინა ივანიშვილი იყო. ეროვნული ბანკის მიხედვით ივანიშვილის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ოფიციალური გაცვლითი კურსი 1 და 67 ფიქსირდებოდა. ბიძინა ივანიშვილის შემდეგ პრემიერ-მინისტრის პოსტზე ირაკლი ღარიბაშვილი დაინიშნა და ორიან ნიშნულს სწორედ ღარიბაშვილის პრემიერობის დროს მიაღწია. გიორგი ქადაგიძე თურქული ლირა თუ მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა. ნახოთ როგორ და რატომ იცვლებოდა მთავრობის პოზიციები ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით და რატომ არის ქართული ოცნება მუდმივად გადაბრალების რეჟიმში, როდესაც ლარმა სამიან ნიშნულს მიაღწია და ხელისუფლება ლარს ძლივს ეწევა.
ზინა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი, გიორგი კვირიკაშვილი და მამუკა ბახტაძე. Როგორი იყო ეროვნული ვალუტის მდგომარეობა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან დღემდე? 2012 წელს 1 ამერიკული დოლარი 1 ლარი და 65 თეთრი ღირდა. ლარის ვარდნა 2013 წლიდან იწყება, როდესაც მთავრობის მეთაური ბიძინა ივანიშვილი იყო. ეროვნული ბანკის სტატისტიკით ივანიშვილის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ოფიციალური გაცვლითი კურსი 1.67 იყო. ბიძინა ივანიშვილის შემდეგ პრემიერ-მინისტრის პოსტზე ირაკლი ღარიბაშვილი დაინიშნა. ორიან ნიშნულს სწორედ ღარიბაშვილის პრემიერობის დროს მიაღწია. და რა არგუმენტები ჰქონდა მთავრობას ამ ხნის განმავლობაში, როგორ იმართლებდა ხელისუფლება თავს გაუფასურებული ლარის გამო. 2 მაისი 2015 წელი. ლარის გაუფასურება ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს გიორგი ქადაგიძეს ბრალდება. ჩემი აზრით, ლარის ნერვიულობა არის პირველ რიგში ეროვნულ ბანკზე დამოკიდებული. ეროვნული ვალუტა აბარია ბატონ ქადაგიძეს. ეს ერთი. ამიტომ ეს არის ეროვნული ბანკის ბრალი. ნომერ პირველი დამნაშავე ჩემთვის არის ეროვნული ბანკი. 22 მაისი 2015 წელი. გიორგი კვირიკაშვილი მაშინ ეკონომიკის მინისტრი იყო. იმპორტის მაჩვენებელი არ მიყვა ინერციით ექსპორტის მაჩვენებლის კლებას. სწორედ ამან გამოიწვია დისბალანსი, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ იმპორტით ვალუტა გაედინება ქვეყნიდან, ექსპორტით ვალუტა შემოედინება. 28 იანვარი 2015 წელი 1 დოლარი 2 ლარზე მეტი ღირს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი გაუფასურებულ ლარს მოგონილს უწოდებს. მოგონილი თემაა ესეც, არავითარ თვითად არ აწევს ეს საზოგადოებას, გარდა აგიტაციის სააგიტაციო მანქანისა, რასაც რუსთავი ორი ახერხებს. ეს ფასებზე არასახულა, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, გარდა კარგისა. ლარი აჩვენებს სწორედ რომ ეს ცოცხალი ორგანიზმია და ჯანმრთელი ორგანიზმია. ლარი იქცევა ძალიან ჯანსაღად, ძალიან ჯანმრთელად. 2015 წლამდე ქართული ოცნება ლარის გაუფასურებაზე პასუხისმგებლობას გაურბოდა და ლარის ვარდნას გიორგი ქადაგიძეს აბრალებდა. გადაბრალების რეჟიმი ქართულმა ოცნებამ მაშინ შეწყვიტა, როდესაც გიორგი ქადაგიძე კობა გვენეტაძემ შესვალა. 2016 წლის 25 ივნისს 1 დოლარი 2 ლარი და 29 თეთრი ღირდა. ეკონომიკის მინისტრი მაშინ დიმიტრი ქუმსიშვილი იყო. ქუმსიშვილმა ლარის გაუფასურება ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლას დაუკავშირა და მოქალაქეებს რჩევაც მისცა. მაშინ იყიდონ ვალუტა, როცა ეს მათ ჭირდებათ და მაშინ გაყიდონ, როცა ეს მათ ჭირდებათ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოსახლეობა გადაწყვეტილებებს არასწორ დროს იღებს. ეროვნული ვალუტა მკვეთრად 2016 წლიდანაც უფასურდებოდა. ამ შემთხვევაში ქართული ოცნება ლარის ვარდნას არა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, არამედ ოპოზიციას აბრალებდა. გასული წლის 8 ნოემბერს 1 დოლარი 2 ლარი და 76 თეთრი ღირდა. მაშინ ფინანსთა მინისტრი ოპოზიციის აგრესიულ რიტორიკაზე საუბრობდა და გაუფასურებულ ლარს ხელოვნურად შექმნილ აჟიოტაჟს უკავშირებდა. ეს არის ჩვეულებრივი აჟიოტაჟი, გამოწვეული იმ ბინძური კამპანიით, რომელსაც მეტილად ოპოზიცია ატარებს, როგორც ხედავთ. მინისტრების გარდა ოპოზიციას ლარის გაუფასურებას მთავრობის მეთაურიც აბრალებდა. მამუკა ბახტაძის ეს განცხადება 2018 წლის 8 ნოემბრით თარიღდება. მთავრობის მეთაურის თქმით, ლარის ვარდნას ხელი ოპოზიციამ შეუწყო. უპასუხისმგებლო განცხადებებმა ალკოჰოლი პოლიტიკოსების მხრიდან შეიძლება ამ ყველაფერს ხელი შეუწყო. 2 ლარი და 77 თეთრი. სწორედ ამდენი ღირდა 1 ამერიკული დოლარი მიმდინარე წლის 23 მაისს. ლარის დევალვაციას მამუკა ბახტაძე თურქულ ლირას უკავშირებს. იმ მოვლენებმა, რომელსაც აქვს ადგილი თურქულ ეკონომიკაში, ბუნებრივია მან თავისი გავლენა იქონია. მამუკა ბახტაძის ამ განცხადებიდან ზუსტად 6 დღეში ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იგივე მიზეზს ასახელებს. თურქული ლირის ფაქტორზე კობა გვენეტაძე საუბრობს. თურქული ლირას გაუფასურება ხდება, რომელიც ლარის კურსაც გადმოეცემა. ოპოზიცია მუდმივად საუბრობდა, რომ ლარის გაუფასურება არა თურქული ლირის, არამედ მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. თურქულმა ლირამ რომ გამყარება დაიწყო, ლარი ვარდნას მაინც აგრძელებდა. ამ შემთხვევაში ხელისუფლება ისევ გადაბრალების რეჟიმზე გადავიდა. გაუფასურება 20 ივნისის მოვლენებს დაუკავშირა და ხელი ისევ ოპოზიციისკენ გაიშვირა. ბუნებრივია ეკონომიკაში იყო მოლოდინი, რომ მეტი შემოსავალის მობილიზება მოხდებოდა ტურიზმის სექტორიდან. სამწუხაროდ იმ მოვლენების გამო რაც მოხდა, ეს ასე არ არის. ყველა ის საუბრები რა შუაშია 20 ივნის რა შუაშია. შუაში კი არ არის, ეს არის თავარი წყარო. ვიღაცების უპასუხისმგებლო საქციელები ჩვენი პასუხისმგებლობა ხდება მაინც. ცალსახად ხედავთ, რომ აქ არის უფრო ესეთი ფაქტორები, როგორიც
არის ნეგატიური საინფორმაციო ფონი, სპეკულაციური განცხადებები, ზოგი ამას ნებსით აკეთებს, ზოგი უნებლიეთ შეიძლება არის აყოლილი და გარკვეული პანიკური განწყობების დათესვის, ასე ვთქვათ, ცდელობები. აი ეს არის ძირითადად რაც მოქმედებს ახლა ლარის კურსზე. პარლამენტში შეჭრა, დესტაბილიზაციის მცდელობა და გაბუნიას მიერ პუტინის გინება. ლარის გაუფასურების მიზეზებზე კომენტირებისას მაიაც ქიტიშვილი უფრო შორს წავიდა. ვიცე-პრემიერი საკუთარ შეფასებაში ბევრად უფრო ხისტი იყო. იმ გადატრიალების მცდელობების, პოლიტიკური დესტაბილიზაციის, პარლამენტში შევარდნის, შემდგომში პირდაპირ ეთერიდან მეზობელი ქვეყნის პირველი პირების გინების და ამით შემდგომში ამის შედეგად ტურიზმზე დაწესებული სანქციებით, 1,5 მილიონი ტურისტის პრაქტიკულად დაკარგვით. ამ ყველაფრის შედეგად ჩვენ ვიღებთ იმ სურათს, რასაც ვიღებთ დღეს. არც თურქული ლირა, არც ოპოზიციის განცხადებები და არც გინება. ლარის გაუფასურების მისეული ხედვა ეკონომიკის ministris მოადგილემაც წარმოგვიდგინა. ლარი არის თავისუფალი, ასე ვთქვათ, თინეიჯერი, რომელიც თვითონ არეგულირებს ბაზარი დამოუკიდებლად. 2012 წელს $1, 1 ლარი და 65 თეთრიღიდა. დღეს მონაცემებით კი $1 შესაძენად 2 ლარი და 88 თეთრი დაგჭირდებათ. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში კომერციულ ბანკებში პირველად დოლარის ღირებულებამ 3 ლარს გადააჭარბა. შვილი ჩამოვიდეს ბებია ბაბუასთან ნათესავმა ნახოს ნათესავი. ასე განმარტავს ქვეყნის პრემიერი თუ რატომ მიიღო მთავრობამ რუსეთთან პირდაპირი ავიამიმოსვლის შეწყვეტის შემდეგ რუსეთიდან ერევნის გავლით ფრენების სუბსიდირების გადაწყვეტილება. მამუკა ბახტაძის თქმით, რუსეთში მცხოვრებ ქართველების უმრავლესობა ზაფხულში საქართველოში ჩამოსვლა ჰქონდა დაგეგმილი და საქართველოს მთავრობა ვალდებულია მათ დახმარება გაუწიოს. ორ ქვეყანას შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა 8 ივლისიდან შეწყვეტილია ცოტა ხნის წინ. ცნობილი გახდა, რომ საქართველოს მთავრობა რუსეთიდან სატრანზიტო ფრენების სუბსიდირებისთვის 600,000 ევრომდე თანხას გამოყოფს. პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის მიერ ხელმოწერილი დადგენილების თანახმად მთავრობა რუსეთიდან ერევნის გავლით თბილისისა და ბათუმის მიმართულებით და პირიქით ბილეთებს გზარზე მაქსიმუმ 90 ევროთი დააფინანსებს. ძალიან მაღალი დისტანციის შემოსავალს ელოდებოდა ქართული ეკონომიკა. 600,000-იანი დახმარებით როგორ ფიქრობთ, ის პრობლემა რაც შეიქმნა ქართულ ტურიზმში დაძლევად იქნებოდა? ყველაზე ნაკლები სწორედ იყო ტურისტული კომპონენტი, რატომაც ეს გადაწყვეტილება მივიღეთ. ბევრი ქართველი, ბევრი საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში. ჩვენ ვართ ზაფხულის პერიოდში. ბევრი მათგანი გეგმავდა და გეგმავს, რომ დაბრუნდეს საქართველოში და ზაფხული გაატაროს თავის ოჯახთან. შვილი ჩამოვიდეს და ნახოს თავისი ბებია და ბაბუა. ხო? ნათესავმა ნახოს მეორე ნათესავი, ბიძაშვილმა მამიდაშვილი და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ, ოდესაც ჩვენს მოქალაქეებს მსგავსი პრობლემები ექმნებათ, მათ გვერდში ამოუდგეთ. რატომ დააკავეს პოლიციელებმა გიორგი ბუდაღაშვილი, რომელიც 20-21 ივნისის მოვლენებზე ჯგუფური ძალადობის საქმეზე დააკავებული ზურა ბუდაღაშვილის ძმა. ახალგაზრდა მამაკაცი დილით სამართალდამცველებმა საარფთან გააჩერეს, დააკავეს და თბილისში წამოიყვანეს. მანამდე გიორგი ბუდაღაშვილი პოლიციელებმა 24 ივლისსაც დააკავეს. თემაზე ჩვენს ეთერში გასული ჩართვის შემდეგ ფაქტთან დაკავშირებით განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა. უწყება განმარტავს, რომ პოლიციამ ნარკოდანაშაულის გამოძიების ფარგლებში მოპოვებული მტკიცებულებების განადგურების ბრალდებით პირის არფში დააკავა. ადვოკატი კი ამბობს, რომ სამართალდამცველებმა ბუდაღაშვილს ნარკოტიკული საშუალება ჩაუდეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ბუდაღაშვილის ოჯახის წევრები მომხდარს პოლიტიკურ დევნას უკავშირებენ. უკვე 1 საათი გავიდა და არ მეუბნებიან რატომ აკავებენ. ევროპისკენ კი არა სტალინის რეპრესიებს უბრუნდებით. გახარია გამოვიდეს და გაგვცეს პასუხი, რა დაუშავა ჩემმა ოჯახმა, ერთ თვეში 2 ძმის უკანონო დაღუპვას რატომ ცდილობს. შვილების გაზრდა მაინც დამანებონ, ხომ არაფერი ბრალი არ მიმიძღვის. თავი დამანებონ, უდანაშაულო ვარ და რომ დამაპატიმრონ ჩემი ცოდა მათი შვილების და შთამომავლის საზიდარი ყოფილიყოს. სოციალურ ქსელში დაწერილი ამ განცხადებიდან რამდენიმე წუთში გიორგი ბუდაღაშვილი სარფის სასაზღვრო გამშვე პუნქტში დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით ის ქვეყნის დატოვებას აპირებდა. მანამდე ბუდაღაშვილი პოლიციელებმა ჩიქობავას ქუჩაზე საკუთარ მანქანაში 24 ივლისს დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით ბუდაღაშვილის მანქანიდან მოთეთრო ფერის ფხვიერი მასა, სავარაუდოდ ნარკოტიკული საშუალება სუბოქსინი ამოიღეს. საგამოძიებო
დაწყების განცხადებით პოლიციელების თანდასწრებით ბუდაღაშვილმა ავტომანქანის სალონში არსებული ნივთმტკიცების აღება და განადგურება მოახერხა. ის მალევე დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანეს. მეორე დღეს კი დანიშნული ექსპერტიზის დასკვნების მიღებამდე გაათავისუფლეს. ბუდაღაშვილის სოციალურ ქსელში წერს, რომ მისი დაკავება და დევნა 2 კვირის წინ ტელეკომპანია პირველის ეთერში გაკეთებულ განცხადებას უკავშირდება. როდესაც მან საჯაროდ გააკრიტიკა 20 ივნისის მოვლენების შემდეგ დაწყებული გამოძიების ფარგლებში ჯგუფური ძალადობის საქმეზე მისი ძმის ზურაბ ბუდაღაშვილის დაკავება და სასამართლოს მიერ მისი პატიმრობაში დატოვება. ეს იყო უბრალოდ ვიღაცის ჟინი იმისთვის, რომ დაენახებია ხალხისთვის ნებისმიერი გზით და ნებისმიერი საშუალებით, რომ ჩაახშობს, გააჩერებს და უმოქმედოდ დატოვებს ნებისმიერ ადამიანს თავისი სურვილის მიხედვით. ეს არ არის სასამართლო, აქ უბრალოდ ადამიანების თავმოყარეობას ყიდიან. არაფერზე არ დავიხე უკან, რითიც ჩემი ძმის სიმართლეს და აი ამ მარაზმს აღუდგებით. დაკავებულის დედა ამბობს, რომ ბუდაღაშვილის სარფის სასაზღვრო გამშვებ პუნქტთან საყოფაცხოვრებო ნივთების შესაძენად იმყოფებოდა. მაგული გობეჯიშვილის თქმით, პოლიციელებმა მისი შვილის თვალთვალი და დევნა მას შემდეგ დაიწყეს, რაც გიორგი ბუდაღაშვილმა ძმის დაკავება საჯაროდ გააპროტესტა. მისი თქმით, ბუდაღაშვილს ფიზიკური განადგურებითაც ემუქრებოდნენ. პოლიციელებმა კი 24 ივლისს დაკავებისას სცემეს და ნარკოტიკული საშუალება ჩაუდეს. გიორგიმ გამოხატა თავისი წმინდა წყლის ემოცია უმცროსი ძმის დაპატიმრების, უკანონო დაპატიმრების გამო და არაპატიეს ეს მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ იმის მერე სულ დევნა იყო გიორგის მიმართ ხორციელდებოდა, სულ თვალთვალის, სულ მანქანა დაყვებოდა, სულ აკონტროლებდნენ და ბოლოს ნარკოტიკის ჩადება დაუპირეს. გიორგის ფიზიკური განადგურებითაც ემუქრებოდნენ, როცა ცოლ-შვილი ეჯდა მანქანაში და იმ ტრასაზე, ქართლის გზაზე ხორციელდებოდა მისი დევნა მანქანით, საიდანაც თითს უქნებდნენ გიორგის. ვინ უქნებდა? არ ვიცი, ვიღაცა პიროვნება. ხელისუფლებას პოლიტიკური მოტივით დევნაში ადანაშაულებს დაკავებული ბუდაღაშვილების კიდევ ერთი ძმა ლევან ბუდაღაშვილი. ის ამბობს, რომ გერმანიაში მისი ოჯახის წინააღმდეგ დაწყებული დევნის შემდეგ წავიდა. ლევან ბუდაღაშვილი გამორიცხავს, რომ მის ძმას გიორგი ბუდაღაშვილს ნარკოტიკული საშუალება ჰქონოდა. მისი თქმით, სახელმწიფო ახლა ცდილობს იერიში უბრალო ადამიანებზე მიიტანოს. იმ ადამიანზე, ვინც რუსულ ოკუპაციას აპროტესტებდა და იმაზეც, ვინც საგამოძიებო უწყებას ხმამაღლა აკრიტიკებდა. მე აქ აი გერმანიაში გამომიგზავნეს ფოტოსურათი, რომელიც აეროპორტში თვითმფრინავშია გადაღებული ჩემზე, ანუ თვითმფრინავში რო ვზივარ, აი წარმოუდგენელი რაღაცაა ჩემთვის და გადაღებული სურათი და ანუ ასეთი დონის ტერორი მიდის პირადად ჩემზე და ჩემ ოჯახს. პირდაპირ ვამბობ, ამ წუთას გიორგი ბუდაღაშვილს და ჩემ ოჯახს დევნიან პირდაპირ შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის დაკვეთით კი არა, პირდაპირ შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა. დაკვეთით, მათი დაკვეთით, მე უკვე რა ხალხი მოქმედებს და რა ხალხი აკეთებს ამ ყველაფერს, ამ საქმეს, ხო? ეს კიდე სხვა თემაა. ადვოკატ ვახტანგ გიაშვილის განცხადებით მას აქვს სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომლის მიხედვითაც გიორგი ბუდაღაშვილს 24 ივლისის დაკავების შემდეგ მარცხენა თვალსა და წინამხრის მიდამოებში დაზიანებები აღენიშნებოდა. ადვოკატი ამბობს, რომ უფლებამოსილება უნდა შეუჩერდეთ იმ პოლიციელებს, რომლებმაც ბუდაღაშვილს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს, სავარაუდოდ ნარკოტიკული საშუალება ჩაუდეს და პოლიტიკური დაკვეთა შეასრულეს. მისი განმარტებით ჩაუდეს ნარკოტიკული საშუალების მსგავსი ნივთიერება, მიაყენეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა, მათ შორის ხელმძღვანელმა ერთ-ერთი დანაყოფის და ამის შემდეგ მოათავსეს იზოლატორში. ვფიქრობთ, რომ კავშირი არის მისი ძმის დაკავებასთან და მის მიერ გამოთქმულ მოსაზრებასთან პოლიტიკური დევნის თაობაზე. ჩემს მიერ მოთხოვნილი იქნა უფასო სამედიცინო შემოწმება. ჩაუტარდა, აღენიშნებოდა მარცხენა თვალბუდის არეში დაზიანებები, ასევე წინამხრის მიდამოებში. გიორგი ბუდაღაშვილს ბრალის სისხლის სამართლის კოდექსის 362 მუხლით წარედგინა, რაც მტკიცებულებების განადგურებას გულისხმობს.
ის სარფის გამშვები პუნქტიდან სამართალდამცველებმა თბილისში დაკავებიდან თითქმის 11 საათის შემდეგ წამოიყვანეს. დაკავებულ სავარაუდოდ დროებითი მოთავსების იზოლატორში ჩასვავენ. საქმე ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე. მიმდინარე გამოძიებისგან ექსპერტიზის დასკვნის მიღების შემდეგ ცალკე წარმოებად გამოიყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით პროკურატურაში გამოძიება პოლიციის თანამშრომლების მიერ სამსახურებრივი გულგრილობის ფაქტზეც მიმდინარეობს. უწყებამ დაკავების შესახებ განცხადება მას შემდეგ გაავრცელა, რაც ტელეკომპანია პირველის დღის ამბებში 5 საათზე გიორგი ბუდაღაშვილის ადვოკატმა და ოჯახის წევრებმა ისაუბრეს. რაც შეეხება ზურაბ ბუდაღაშვილს, ის 20-21 ივნის აქციაზე ჯგუფური ძალადობის საქმეზეა დაპატიმრებული. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი მას 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. საპროტესტო აქციის 54 დღე კვლავაც გადაცემების სადისკუსიო ფორმას დაეთმო სირცხვილიას მეათე გადაცემის სტუმრები ელენა ხოშტარია და დავით უსუფაშვილი იყვნენ. ოპოზიციის წარმომადგენლებმა 2020 წლის არჩევნებზე ისაუბრეს. საპროტესტო აქცია, რომლის მთავარი და უცვლელი მოთხოვნა ყოველთ შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას გადადგომა ყოველდღეს სხვადასხვა თემას ეძღვნება. მაინც არის ხოლმე მე კითხვები რომ აი როცა ძალიან ჭრელი პარლამენტი როცა არის აქციასთან დაკავშირებით მე მაქვს ძალიან კონკრეტული და კაფეო დამოკიდებულება, როდესაც აქციის ორგანიზატორები თხოვენ, მე ვარ აქ. თხოვეს გამოსვლა თავის დროზე მოვედი და გამოვედი, ახლა დამეკავშირდნენ თხოვეს გამოსვლა და მოვედი. მე ვერიდები აქ ჩემი ინიციატივების რაიმეზე საუბარს, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების აქცია და თუ კითხვები აქვს, ამაზე პასუხს გავცემ. მე დღეს ვისაუბრეთ პირველ მოპოვებული პროპორციული არჩევნების სამართლებრივად დამაგრების აუცილებლობაზე. იმიტომ რომ ჯერ ეს ყველაფერი ჰაერში ტრიალებს. ქართული ოცნება უბრალოდ დაცინით საზოგადოებას, ამის პარალელურად ქართულ აქ რუსთაველზე ადამიანები ისმენენ მართლაც იმათ, რაც საინტერესოა. დღეს მაგალითად პროპორციული სისტემის მნიშვნელობაზე რომ ყველას ესმოდეს, რატო ეს თითოეული ადამიანისთვის მნიშვნელოვანი იყო, ეკონომიკაზე საუბარი, ადამიანებს ესმოდეთ, როგორ მიბმულია ესეთი ტიპის ხელისუფლება ეკონომიკურ სიდუხჭირესთან და პრობლემებთან, ანუ რეალურად დღეს ამ ადამიანებს ჩანაცვლებული აქვთ ადამიანებზე ზრუნვა, სამოქალაქო სექტორ ჩანაცვლებული აქვთ ადამიანებზე ზრუნვა, თავრობის ნაცვლად. უკვე 54 წლის განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლებას უმტკიცებთ იმას, რომ ჩვენ არ დაუნებდებით, მანამ სანამ გიორგი გახარი არ გადადგება. გადაცემის საზაფხულო ფორმატი მთავარი თემა არის 2020 წლის პროპორციული არჩევნები, რომელიც არის ჩვენი მონაპოვარი. ვფიქრობ, რომ ამ გამარჯვებას სჭირდება დაცვა. გაუფასურებული ლარი, გაღარიბებული მოსახლეობა და გაძვირებული პროდუქტი ეკონომიკურად არამდგრად ქვეყანაში. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2019 წლის ივლისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში წლიურად 4.6% შეადგინა. საქსტატის მონაცემებით წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ ჯგუფებზე: სურსათი, თამბაქო, სასმელები, ტრანსპორტი, დასვენება და ჯანდაცვა. ბაზარში ლარის კურსის მკვეთრი ვარდნა საკვები პროდუქტების ფასებზე უკვე აისახა ხილსა და ბოსტნეულზე ლარით და 2 ლარით გაზრდილი ფასის გამო მოსახლეობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პროდუქტს ვეღარ ყიდულობს. უმრავლესობა დღეს ბაზრიდან სახლში ხელცარიელი ბრუნდება. მოვაჭრები კი ამბობენ, რომ პროდუქტს გაზრდილი ფასის გამო ვეღარ ყიდიან, ბიზნეს ჩავარდნა ემუქრება და პასუხისმგებლობას მართულ გუნდს აგისრებენ. მთავრობის ეკონომიკური გუნდი კი განგაში საფუძველს ვერ ხედავს და შინაგან რწმენაზე დაყრდნობით გვეუბნება, რომ ფასები არ გაიზრდება. სავარაუდოდ ეკონომიკის მინისტრის დამაიმედებელი პროგნოზი ეროვნული ბანკის მიერ გუშინ გაყიდულ 40 მილიონ დოლარს და ლარის მცირედით გამყარებას ეფუძნება. არ მოხდება არც ტარიფების ზრდა, მაგაზეც მინდა პირდაპირ გითხრათ. მე ესეთი რწმენა მაქვს შინაგანი, შარშანა ჩემ შინაგანმა რწმენამ აბსოლუტურად გაამართლა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ამბობს, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ჯგუფებზე ტარიფების ზრდა აღარ მოხდება, რადგან მას ასეთი შინაგანი რწმენა აქვს. ანუ თუ ნათია თურნავას შინაგან რწმენას ვენდობით და ჩვენც ვირწმუნებთ, უნდა დავიჯეროთ, რომ სურსათზე, გაზსა და ელექტროენერგიაზე ფასი აღარ მოიმატებს. მისი რწმენის საფუძველზე კი თურნავა საზოგადოებისგან დობას ითხოვს. მე ესეთი რწმენა მაქვს შინაგანი, შარშანა ჩემ შინაგანმა რწმენამ აბსოლუტურად გაამართლა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შარშანაც ახალ წლამდე იყო მცდელობა და სხვადასხვა განცხადებები და წამოძახილები, რომ გაზის ფასი გაიზრდება, ტარიფები გაიზრდება და ეს არათუ არ გამართლა, არამედ გაზის ტარიფები შემცირდა. ასე რომ შეგიძლიათ სრულიად გვენდოთ ამ თვალსაზრისით.
შინაგანი რწმენა ერთია, თუმცა დღევანდელი რეალობა მეორე. მიუხედავად ეროვნული ბანკისა და პოლიტიკოსების განცხადებებისა, რომ ლარის გაუფასურება არ იმოქმედებდა მოსახლეობაზე, რიცხვები დღეს სხვა რამეს ამბობს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ცნობით 2019 წლის ივლისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში -0.02%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ კი 4.6% შეადგინა. ტარიფების ზრდა მოხდა შემდეგ ჯგუფებზე: სურსათი, თამბაქო, სასმელები, ტრანსპორტი, დასვენება და ჯანდაცვა. ლარის რეკორდულმა გაუფასურებამ უკვე იმოქმედა ბაზარში საკვე პროდუქტების ფასებზე. გაძვირებულია ის პროდუქტებიც, რომლებიც სოფლის მეურნეობის პროდუქციაა. მოქალაქეები ამბობენ, რომ ხილსა და ბოსტნეულზე ფასი 2 ლარით მომატებულია. განსაკუთრებით არსებობა უჭირთ პენსიონერებს. მათი თქმით, კუთვნილი პენსია არა მედიკამენტებზე, არამედ საკვე პროდუქტებზე არ ყოფნით. მოქალაქეები პასუხებსა და დახმარებას მთავრობისგან ითხოვენ. ძალიან ცუდი მთავრობა გვყავს შემოგევლე, ძალიან. პენსიონერებს განსაკუთრებით, აი წარმოუდგენელად გვიჭირთ, წამლებზე გვიჭირს, ვერ მიყიდია. ჩემ წინ საკუთარ სახლთან ბაზარიც არის ყველაფერი და საღამოს მოვდივარ, იქნება რამე ვიშოვო და მარტო მე კი არა, მთელ ჩემ ოჯახს თუ არ გამოვკვეთე, მე როგორ შევჭამო, თუ არა აქვს მართვიშნო გადადგეს. ლარიანი ამიდორი იყო, ეხლა ლარნახევრად ვერ იყედი. რა ვიცი. დამოკიდებული რამ გამოიწვია ეს დოლარის გაუფასურება? ლარის გაუფასურებამაც და არ არის შემოსავლები შუა. ზამძიმია ხალხისთვის. რა თქმა უნდა, ხელისუფლებამაც პირველ რიგში. ეგ არის გამოსავალი. როცა საცუდავი ხალხი შეგვიბრალა. ფასი მომატებულია მედიკამენტებზეც, მათ შორის ყველაზე მეტად შესამჩნევი პირველადი მოხმარების წამლებია, წნევის მარეგულირებელი, გულის პრეპარატები და ასე შემდეგ. აქ გაძვირება მინიმუმ 30%-იანია. აფთიაქებში ამბობენ, რომ წამლების ფასმა საგრძნობლად ბოლო 2 კვირის განმავლობაში იმატა. გადავიდა ცოტა წევერია და ძალიან ჯიბეს ურწყავდა. ეხლა ზატი რა იქნება არ ვიცი. ყოველთვის ჯიბეს ურწყავდა, პენსია გიგი არ აქვს. ყოველთვის ესე ჩვენთვის არის ძალიან ცუდი. გაიზარდა თუ არა ფასები ბოლო დროს? და რატომ ანუ ეს შემოტანა გახდა? ალბათ, თუ შეგიძლიათ გითხრათ, ბოლო რა დროს მოხდა ფასების ზრდა მედიკამენტებზე? სადღაც ბოლო 2 კვირა. რა არის გაუფასურებას ალბათ? დაახლოებით. სავარაუდოდ. ოპოზიციონერი დეპუტატები ხელისუფლებას რწმენის ნაცვლად დაფიქრებისკენ და სწორი ეკონომიკური პოლიტიკის გატარებისკენ მოუწოდებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის წევრი ზაზა მელიქიშვილი ამბობს, რომ როგორც ლარის გაუფასურება, ასევე სასიცოცხლო პროდუქტებზე ფასების ზრდა გაგრძელდება. ბუნებრივია ლარი უფასურდება სხვა ვალუტებთან მიმართებაში და ეს ყველაფერი ზემოქმედებს ფასებზე. პირდაპირ უთყავს საქართველოს მოქალაქეებს. ყველაფერს აკეთებენ იმის, რომ მხოლოდ თავისი პირადი კეთილდღეობა მოიწყონ და საერთოდ არ იზრუნონ საქართველოს მოსახლეობაზე. სწორედ ეს ეხება, ჩამოიშალა ეკონომიკა და ეს ყველაფერი ფასებზე ასახვას პოვებს. ექსპერტების შეფასებით კი ინფლაციის მატება მეტადაა მოსალოდნელი. ეკონომისტი გიგა ბედინეიშვილის თქმით, დიდი ხანია რეალური ინფლაცია მიზნობრივს გადასცდა და მოსახლეობის დიდ ნაწილზე ეს უარყოფითად დასახულია. შეიძლება ინტუიცია იყოს, იმიტომ რომ ხა ფაქტია, რომ ლარი სუსტება, ძალიან ბევრი რაღაცა დენის და გაზის წარმოებაში არის ფაქტიურად იმპორტირებული, ამორტიზაციიდან დაწყებული ბევრი სხვა რაღაცეებით და შესაბამისად რეგულატორი რომ მართლა თავის საქმეს აკეთებდეს და მოუკიდებლად უნდა გაზარდოს ფასები. სამწუხაროდ შეიძლება დაბრუნდეს. არანაირად ლოგიკა მაგ არ არის. აქედან სწავლენ თუ გიწავლენ სადღაც იჭედებიან, მოდივად, რატო? იმიტომ რომ იტყუებიან და გაგრძელდება თუ არა საკვე პროდუქტებზე ტარიფის მატება, ლარის გაუფასურება გამყარებაზეა დამოკიდებული, თუმცა თუ ნათია თურნავას შინაგან რწმენას ვენდობით, ფასების ზრდა აღარ გაგრძელდება. რაც შეეხება ლარს, თურნავა ამბობს, რომ უნდა გამყარდეს. ბინარის ვანო ზარდიაშვილი და მიხელ ჩინჩალაძე გიორგი მიქაუტაძისთვის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე დღეს საბჭოს წევრების წინაშე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის მსურველის სტატუსი წარდგა და იმ შეკითხვებს უპასუხა, რომლებიც მის გავლენებს სასამართლო სისტემაში რეზონანსულ საქმებს, ასევე მიხელ ჩინჩალაძესა და ვანო ზარდიაშვილთან ურთიერთობას ეხებოდა. მანამდე საბჭოს არამოსამართლე წევრები ამ პროცესში მის პრივილეგირებაზე საუბრობდნენ, რის გამოც გასაუბრებების დაწყებამდე მისი კანდიდატურის მოხსნას მოითხოვდნენ, თუმცა უშედეგოდ.
გიორგი მიქაუტაძე ერთ-ერთია იმ 10 მოსამართლეს შორის, რომელთა სიაც რამდენიმე თვის წინ დასამტკიცებლად პარლამენტს გადაეცა და რომლის განხილვაც ხმაურით ჩავარდა. ბატონი მარიამ ცისკაძე, ბატონი ნინო ქადაგიძე, ბატონი მიხეილ ჩინჩალაძე, ბატონი პაატა სილაგაძე, ბატონი დიმიტრი გვრიტიშვილი, ბატონი მერაბ გაბინაშვილი, ქალბატონი ნინო სანდოძე, ქალბატონი თამარ ალანია, ბატონი გიორგი ტყავაძე და ბოლო კანდიდატი გახლავართ მე გიორგი მიქაუტაძე. 2018 წლის დეკემბერში გიორგი მიქაუტაძემ ფურცელზე დაწერილი უზენაეს სასამართლოში წარსადგენი მოსამართლეების ის 10 კაციანი სია გაასაჯაროვა, რომელიც დასამტკიცებლად პარლამენტს გადაიგზავნა. რის შემდეგაც დაიწყო პროცესები, რომელმაც შეუქცევადი სახე მიიღო. სია, რომელმაც ქართულ ოცნებაში განხეთქილება გამოიწვია და მმართველ გუნდს რამდენიმე წევრი დააკარგინა. სიაში იყო თავად გიორგი მიქაუტაძეც, თუმცა სიის წარდგენიდან რამდენიმე თვეში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი დღეს მისი სამსახურეობრივი სკამის მოპირდაპირედ იჯდა და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის რანგში საბჭოს წევრების კითხვებს 5 საათნახევარი პასუხობდა. კითხვები ბევრი იყო, თუმცა რამდენიმე ძალიან საინტერესო. საბჭოს არამოსამართლე წევრი ნაზი ჯანეზაშვილი გიორგი მიქაუტაძის ცნობილი მეგობრებით დაინტერესდა. მათ შორის პირველი ვანო ზარდიაშვილი იყო. მიქაუტაძეს მათი საერთო ფოტოს შესახებაც მოუწია საუბარი, თუმცა მანამდე გადაჭრით თქვა, რომ უსაფუძვლო ბრალდებების გამო არჩევანს სამსახურსა და მეგობარს შორის არ გააკეთებს. კითხვა დაისვა მისა და მიხეილ ჩინჩალაძის ურთიერთობაზეც. ბატონი მიშა გავიცანი მე უზენაეს სასამართლოში, როდესაც პროკურატურიდან გადმოვედი, მაშინ გავიცანი პირველად მაშინ ვნახე ეს ადამიანი და იმის მერე ვიცნობ. გახსოვთ ის ფოტო რო გავცელდა, სადაც თქვენც ხართ? დიახ. მე არ გეუბნებით, რომ მეგობრობა უნდა გაწყვიტოთ, მაგრამ იქნებ ეს მეგობრობა, რაიმე ეჭვებს საჩენს, აბა ამაზეც თუ დაფიქსებოდით. ვანო ზარდიაშვილი არის ჩემი ძალიან დიდი ხნის კარგი მეგობარი. ფაქტი ეხა როგორ უნდა შევცვალოთ? ან მე და ვანომ უნდა დავანებოთ სამსახურს თავი, ან მე და ვანომ უნდა დავანებოთ მეგობრობას თავი. აი თქვენ რომელს მთავაზობთ, რომელს დავანებოთ თავი, სამსახურს დავანებოთ თავი თუ მეგობრობას დავანებოთ თავი. არ ვაპირებ ქალბატონაზე არც ერთს და არც მეორეს. როგორც მოსალოდნელი იყო გასაუბრებას 2016 წელს გონიოს პლიერზე მომხდარ ინციდენტზე საუბრის გარეშე არ ჩაუვლია. რისი მიხედვითაც გიორგი მიქაუტაძეს თამარ ხაჭაპურიძე თავდასხმაში ადანაშაულებს. ნაზი ჯანეზაშვილი დაინტერესდა რა ეტაპზეა საქმე და რატომ არ ასრულებს პროკურატურა გამოძიებას. მიქაუტაძემ განაცხადა, რომ ინფორმაცია არ აქვს. როდესმე უნდა დასრულდეს ეს საქმე და ჩემთვის ყველაზე კარგი იქნება რომ დასრულდეს, მაგრამ პროკურატურა ამას რატო აკეთებს კიდევ ამბობ წერილში აქვს განმარტებული. და შეიძლება ვერ იღებს პასუხისგებლობას ვიღაც რომ რახან არ არის ამოწურული საგამოძიებო მოქმედებები და არის დასაკითხი მთავარი ფიგურანტი ხო უსაფუძვლო ბრალდებების, ამიტომ შეიძლება ეს იყოს მიზეზი, ლოგიკურად ვაზროვნებ მე და არა სხვა ინფორმაცია არ მაქვს. თუმცა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებს შორის გიორგი მიქაუტაძე ერთადერთი არ არის, ვისაც მის საქმესთან დაკავშირებით კითხვაზე პასუხის გაცემა მოუწია. რა ეტაპზეა გამოძიება? არამოსამართლე წევრებმა ამ კითხვით გენერალურ პროკურორს შალვა თადუმაძეს მიმართეს, თუმცა ამ შემთხვევაშიც უშედეგოდ. არც ვალდებულება მაქვს, თქვენც არ გაქვთ უფლებამოსილება საქართველოს პროკურატურაში მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეზე მე ანგარიში საჯაროდ მომთხოვოთ აქ ამ დარბაზში. ამ საქმის დეტალები ვერც შალვა თადუმაძისგან გავიგეთ, თუმცა მისგან განსხვავებით უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობაზე სურვილი გიორგი მიქაუტაძეს არ გამოუთქვამს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანმა გადაჭრით თქვა, რომ ეს მისი მიზანი არ არის. ამ ეტაპზე მე მაქვს განაცხადი შეტანილი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობაზე და გულწრფელად კი პასუხებთ, რომ ნამდვილად არ მიფიქრია უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობაზე. ის რაც ფაქტობრივად არსებობს, ჯობია არსებობდეს მოწესრიგებული სახით. ასე უპასუხა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანმა კითხვაზე, რომელიც კონსტიტუციაში ქორწინების შესახებ ჩანაწერს შეეხებოდა, რომელიც ბოლო საკონსტიტუციო ცვლილებებით განისაზღვრა, როგორც არა მეუღლეების, არამედ ქალის და მამაკაცის ერთობა. თუ ჩვენ რაღაცა მოვლენებს, რომელიც ისედაც არსებობს საზოგადოებაში, ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება
დაუპირისპირდებით ხისტი, ესე ვთქვათ, ჩარევებით, როგორიც არის საკანონმდებლო დონეზე უფლებების მინიჭება ან არ მინიჭება და ამ ფორმით შევეცდებით ურთიერთობების დარეგულირებას, ეს ყოველთვის გამოიღებს ცუდ შედეგს და სწორ მიზნამდე არ მიგვიყვანს. ამიტომ ჯობია, ალბათ ჯობია, ჩემი მოსაზრებით, რომ საკანონმდებლო დონეზე იყოს მოწესრიგებული ის ურთიერთობები, რომელსაც ყველა ვაღიარებთ, რომ ისედაც არსებობს. დღეს კითხვის დასმის უფლება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსულ ვატო შაქარიშვილს არ მიეცა, რომელმაც თქვა, რომ გიორგი მიქაუტაძემ მას 2012 წელს 60 დღიანი პატიმრობა პოლიტიკური მოტივით მიუსაჯა. მისი თქმით, მიქაუტაძის უზენაეს სასამართლოში უვადოდ გამწესება დიდი შეცდომა იქნება. მე რა თქმა უნდა როგორც ადამიანს ატომ გიორგის ვაპატიე, მაგრამ არ მაქვს უფლება რომ როგორც მოქალაქემ მოსამართლეს ვაპატიო, სამართლის ფეხქვეშ გათხოვა, ახალგაზრდა ადამიანების უდანაშაულოდ ციხეში გაშვება. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნად გიორგი მიქაუტაძე 4 წლის ვადით 2017 წლის 24 ივნისს აირჩიეს. მან ლევან მურუსიძე ჩაანაცვლა, რომელსაც უფლებამოსილების ვადა ამოეწურა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ილიაობას აღნიშნავს საზეიმო წირვას სამღვდელოებასთან ერთად სამებაში უწმიდესმა აღავლინა. ეკლესია დღეს წმინდა ილია თესბიტელს და ილია მართალს მოიხსენიებს. დღესვე აღინიშნება კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ანგელოზის დღე. საზეიმო წირვას პრემიერი და პრეზიდენტი დაესწრნენ. პრემიერმა უწმიდესად და უნეტარეს ანგელოზის დღე პირადად მიულოცა. მინდა ასევე ყველას სახელით დიდი მადლობა მოგახსენოთ თქვენი ღვაწლისთვის, ჩვენ მოყვებით იმ ძალიან რთულ გზაზე, რომელიც ასევე არის წმინდა ილია მართალის გზა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გისურვებთ მრავალ წელს, ჩვენ გვჭირდებით. უდიდესი მოწიწებით და სიყვარულით მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენი თავდაუდებელი შრომისთვის, შემოქმედებისთვის, მოღვაწეობისთვის, რომელიც ყოველთვის გულისხმობდა ქართული ეკლესიისა და ჩვენი სამშობლოს სიძლიერეს. ასეთი იყო დღის შემაჯამებელი გამოშვება, მეორე შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.